ოლასმო ესალმებით ჩვენ როეხლა არის ყოს ევროპა ამერიკა დასავლეთი ჩვენ ვიქნებით რა ვიცი აი როგორ ზემო იმაში როარიან რაღაცა მიყრულ ქუთაში რომელიღაცა ჩერქეზები და ესე ვიქნებოდი და გვათრვენ ესე ძალით ცივილიზაციაში და კიდე ამ ქრისტიანულმარა ფსევდოქრისტიანული და არქეთ თუგნებავთ მართაცესია მაინც ქრისტიანულ სამყაროს გვაზია რა განათლება როი გულისხმენ ჩვენ რო მუსულმანები ყოფილიყავით ეხლა ჩვენ ვიქნებოდით და რადონეზეც აი თურქმენეთი როარი აბანეთი როარი აი ამ დონეზე ვიქნებოდით რელიგია რო ყოფილიყო ჩვენი მუსულმანობა. ნუ მართალია თურქები გაგვათხრემდნენ, იმიტომ რომ ესენი მაინც უბრალოდ ლაიციストური არის. მაგრამ მაინც მაგარი ჩამორჩენილი ვიქნებოდით. ვერ დაგძლიეთ რა ეგა რა. ესე იგი ვითომ იუდაურ ქრისტიანული შემოვიდა ჩვენში, მაგრამ ვერ garland tartar-a ვერ anaerat ისე რაღაცა ესეც გადავთარგმნეთ, ესეც მოვირგეთ, ჩვენ კულტურას მოვარგეთ და გავალყარეთ და რაღაც არ კინა ბეტონის სარტყელი დავარტყეთ ამას და არანერად არ გინდა რომ გავაფართოდდა ეს ქრისტიანული ძמעნა დააუკავშიროთ ევროპულ ქრისტიანულ გაგებას. თუნდაც ძველს და თუნდაც ახალანდელს არბილად არ გინდა ერთ ჩვენ. ჩავიკეტეთ. ამ ხრი ჩვენი ქრისტიანობა იზოლაციონიზმია. ჩაკეტილი ქრისტიანობის მორძმნები ვართ. და არანაირად მტრულად უყურებთ ევროპელ ქრისტიანებს, მტრულად ამერიკულ ქრისტიანებს და არანაირად ესენი არ აღიქმება რომ ჩვენი ერწმენის ქრისტიანები, ერწმენის ძმები და დები არიან. არა საშილად მტრული დამოკიდებული ბოგვაგ ჩვენ თუნდაც რუსულ მართმადებლობასთან. თუნდაც აქვე ტექსტი ხო იცით ამისი რუსები პოლიტიკური ფასადით ჩვენ ლაგამე ამოგდეს მართმადებლური. აი, ამათના ცალკეquake-ი ურთიერთობა გაგიჟდებით. არც ბერძნები, აი მართლმადიდებლო, ხო, არც ბერძნებიდან, არც რუსებიდან, არც რომელიღაცა რუმინელებიდან, ბულგარელიდან, ჩვენი მართლმადიდებლოებს არანაირ კავშირი არ აქვს. აი ეს არის სრული იზოლაციონიზმი. და ეს ქრისტიან თვაკაცო, არ არის ხო? ესე იგი, ვერ განვითარდა ჩვენ და ხა წარმედგინე მუსულმანობა რო ქართლეს მიიღო ჩვენი საქმე დამთავრდება. ძალიან შეიძლება ვიყო ხო მუსულმანიზაციისა, მოყოლებული რავი, რომელი საუკუნიდან, მე-5-ე, მე-6-ე ავიღოთ ხო? ახალი წელთა აღს არაბობა 400 წელი იყო თბილისში. თბილისი დედაქალაქი საქართველოსი, ესე იყო, ეს იყო. ეს მეხუთე საუკუნიდან გამოცხადა, ხო, ლეგენდა გადმოცეს, მაგრამ მეშვიდე საუკუნიდან მერვე მეცხრე მეათე, 400 წელი თბილისი არაბების ხელში იყო. ხუმრობთ 400 წელი? და ძალიან პевური არაბული, სპარსული სიტყვა ჩვენ ქართულში დამკვიდდა, როგორც მშობლიური. ნამუსი, გალათი, რომელიღი ჩამოთვალო? ალგუმს onload არ ვაცნობიერებთ მაგას. მონღოლურიც, მონღოლები გვაჭიდენ ჩვენ, მათაც ბევრი სიტყვები დაგვიწოვის. აი მაგალითად, ულუფა მონღოლური სიტყვა არის. პორცია ლათინური. მაგრამ ქართულმა შეიძლება ისიც ხორცსა, ერთიც და მეორეს და ჩვენეული gahata. ნუ რა შეძენხო, რაც არ არის შენში, ყופის რაღაცა ასახვა არის ენა, დავიტყობთ ეს, ამიტომ კი არ უნდა გიოხიტქენ, არ უნდა გავდნენოთ. ჩვენ ვიძახით, რომ შიგნიდან რატო არ ვითარდება ჩვენის რომ ჩვენი ენაც მრავალფეროვანი გახდეს და შევიძინოთ უამრავი რაღაცები ჩვენ თვითმოყოფადობით. ვინ იძლევა ენას, ვინ ამდიدرس? ხო რატომ არის ინგლისური ასე გამდიდრებული, თავის მხრივ ზერზнули? იმიტომ, რომ ამენაზეღა მერცელაპარაკობდნენ, ამენაზე კიდევ წერდნენ ამ ლათინური ზერზнули. ინგლისური კიდე გამდიდა და სწორედ ამას სულ ღმერთს ამშაობდნენ. რამდენე რამეა დაწერილი ქრისტიანობაზე ინგლისურ ენაზე, იცით? вер может вертсет библиотекамас вер დაიຕევს ინგლისურენაზე ქრისტეზე რა აი პიროვნებაზე ნომერ პირველი ადგილი უჭירავს პიროვნება ქრისტეზე ციგნების რაოდენობას ყველაზე მეტი ციგნები વિશેсахებავე დაწერილი ეს არის იესო ქრისტე ბიბლია ინგლისურენაზე მე რა ყალდაყალ შეიძლება გამოყვეს მაგას გერმანელი და მე უკვე დანარჩენები გაйнаწილებენ ისე ხო საერთოდ არაფერი არ უმუშავია ამაზე ქართულს არაფერი არ უმუშავია რუსულს წელი 19 ა საუკუნე. ეხლა ხან რაღაცა შეყარეს ეს ეს თარგმანები. ხო, აი შეიძლება არის სწორი ხო. ენა იმითონ გშდება რომ ამენის მეშვეობით შევიმეცნოთ. უზენესი ქვეყანა და ასე შემდეგ და როგორ გამიგდება ენა? რა როგორ იქნება გამიგდოთ? პირიქით ენის გადაგوارება ხდება და მოსპობა და ახმარებიდან გამოსვლა. როგორ თავისურზე გამოვიდა? ძველი ბერძნული გამოვიდა, ლათინური, ხო, ლათინური არცეთ სახელმწიფო არის რომ ლათინური ენაზე ლაპარაკობდეს და ლათინური ენაზე მე მიდიოდეს მეtყელება ხო არა ეს მკვდარი ენა არის უბრალოდ საერთაშორისო სამედიცინო შიფრი კოდი არის რომელიც ყოლა ეს ამით ყოლა ექიმი ეს ქართული იქნება თუ ინგლისური ლათინური მედიკოს მეიც საფთიაკში წაიგითხავს ამ იმას საერთაშორისო ენა არის სამედიცინო სფეროში ლათინური მაგრამ მკვდარი ენა ანდროს ამენოზე, ვაბარაკოდნენ, ამენოზე, წერდნენ. მთელი ანტიკური სამყარო 라تينურ ენაზე, ენია და 라تينურ ენაზეა დაწერილი. სენეკასემ, ნაშრომი 라تينურ, ციცერონის და 라تينურ ენაზეა ყველაფერი ეს დაწერილი. რომში, რომ განსაკუთრებით რომის სახელმწიფოენა იყო ეს. როცა შეიცვალა საბერძნეთის იმპერია რომის იმპერიით, უკვე მონათესაებენი ბერძნული ცივილიზაციის შეერწყა რომაულს და ორივე ენას კონდა არსებობის უფლება. მაგრამ ძანყვანი რომაული ماشي ლათინური ენა იყო. ბერძნულიც მოძებდა და მე აქ ბიბლიაში იხმარება ებრაული, მაგრამ ებრაული ენა მარტო ებრელებს იყო, არა საერთச் ჭიდებულთა ეგა. ლათინური იყო საერთაშორისო და ბერძნული. ძირიdad latinuri ძველი რომავული კულტურა. დაინგრა ესა და ამთავრდა ენამ აღზეობა შეჭყთა დარჩენს ინტელექტუალური ენათ და თეოლოგები ლათინურ ენაზე წერდნენ. ამითი წერებოდა ხო წერილებს ყველაფერი და მეერე თანდანთან ეს მარტო ეკლესიამ დაიტოვა ლათინური ენა, კათოლიკურმა დაიტოვა ლათინური ენა და ლათინურით მიდის მესები და ასე შემდეგ და დანარჩენებმა შობლიურ ენაზე დაიწყეს ხოდეთ ძველივით რუსული ძველი славуრი, ქართული ძველი ქართული და დაზმურტყუნებს ძველი თონაც არის ხო პიბლიდან ინფორმაციას გგבולობთ, რომ თადაპირელად ყველი ერთენოზე ლაპარაკობდა. აი ეს იყო მაგარი და წარმოშობა ენისა უკავშირდება ცოდვას. ხო, ცოდვის შედეგი არის 5000 ენის წარმოშობა. რომ ხალხი არ გაერთიანებული ყვნენ ამენით, ერთიენით და ღმერთს არ აჯანყებოთ. მაგრამ მაინც მე მინდა შეგერე ხლა რომელი აიღებს ძალაუფლებას, სახელმწიფო რომელი და სახელმწიფო ძალაუფლებას ახერცლდება ყველგან. მაგალითად რუსული იმპერიაში რუსული ენა გაახერცლა კომუნისტებმა. ხო აბსოლუტურად 15-დან 16 მოკავშირე რესპუბლიკა რუსულიენა იყო სალაპარაკო. მაგ მაგ ხელაში ცშეში და საზღვრებიც გასწრა. სადაც შეიძლება მარქსტული იდეოლოგია ეგ რუსულიენა დომინანტი იყო გერმანეთში, ავღანეთში და უკუბადაც ამ შემდეგ. ხო ინტელექტუალურ ისინი ინგლისურს და რუსულს სწავლობდნენ. კოლაფსის შემდეგაც რუსულიენა უკვე უთმობს ადგელს და ინგლისური ბატონდება რუსულ რუსეთში წומელგან. ნახეთ ინგლისურია ნა არის დომინანტია ნამსოფლიოში. ჯერ რამდენი სახელმწიფოები არის ინგლისურენოვანი სახელმწიფოები ამას რომ მეორე ადგილზე ესპანურ-ფრანგული და პორტუგალიური მე სახელმწიფოები ხო განსაზღვრავს ახლა ქართული საერთოდ არაფელი არ არის რა საერთოდ ქართული საერთი ქართული არ ამხსენთ ვინმე რა ლაპარაკობს ქართულად სხვა ენაში თქვენ ქართულს წარმოშობას ვერსად ვერ გაიგებთ აი ევროპულ ენებში ქართული არაფელი არ არის ქართულში შეიძლება აი არაბულში ვიპოვოთ ვიპოვოთ თურქულში და მიხვდებით რატო ისინი გუაჯიტენ თავზე და დაგვიწოვეს თავ ისინი აი ეს ჩვენ კი არ ჩვენი ინა კი არ წაიღეს მათ მათ დაგვიწოვეს რაღაცეები. დით ხან შეგვიქმნე ჩვენთანაც რა. ვაციოკებდნენ ეგენი თურქმენული ტომები. თურქული მაგიტონ არის რა ძალიან ბევრი სიტყვა თურქული ერ ქართულში. სომხურიც ბევრია, რო იცოდეთ სომხურია, იმიტომ მეზობellia ჩვენი გვერდზე და ლათინური მე რე განათლებულმა ხალხმა сами პოგვარის არომადგენლება ლათენური ძველი ბერძნული და სწავლობენ კითხულობენ ეს ესე სანერგეს ქართულში და მეორე ლათენური და ბერძნული ისეთ საქმე აქვს ჩვენ ხო და ენ ახლა 라파사ជា კაცულმარც ზირთათ რომ გაიხსნა საზღვრები და დასავლეთის ტექნოლოგია შემოვილიგინდა ჩვენთან ქართველები აღარ მშობენ ამ საკითხზე რომ არ მოხდეს ენის ერთი ენის მეორე ენის ასიმილაცია რასაც ადგინებს დღეს საქართველოსში და როგور დაბინძურდა ისეთ ქართულიანა გაოცდებით აგა ეხლა გადაერეოდა გამსახურდია გამსახურდია ებრძო და ქართულიენის დაბინძურებას კომუნისტებს აប្រალებდა რომ ენა მართლმანთ მათ შეცვალეს თავის ლექსიკონი მოიგონეს საბჭოთა კავშირის სულაფერი გადახაზეს და მაგალით მოიგონეს ესეთ ახალზე როგორც არის товариშ შემუშავებული ენა არის ეს ტვინი შემუშავებული ტავარ ისჭი და ადამიანზე გადაიტანეს როგორც არეზისტენციული არსება რა მეც როგორც მატერიალური არსება ტავარი შეეწოდებოდა ისეთ გაერთიანება, სადაც ერთი მიზანს და ერთ რაღაცას ემსახურებოდა ეს ადამიანები და ის მეორე ადამიანები დაზგაზე რო თავარიში იყო ჩემთვის. და ამიტომ თავარიში ეს მე ამიღებული სიტყვა იყო, ერთ ბატონის შეიძლება და გეთქვა ვინმესთვის და ძალიან თულად აღიქმებოდა ეგა. მათი შექმნეს თავიანთი ლექსიკონი,サブჯოური ლექსიკონი. და დღეს ეს ლექსიკონი ისევ მუშაობს, რო ეცოდეთ. ანუ და არაფერ არ ახალ ქვეყანას ახალი ლექსიკონი შეჭirdება, ან სადაც შევიდათ ინტეგრაციაში, მათი ლექსიკონი თუნდაც ისარგებლოთ. ბოქსავს თელ საბჭოური სიხცე ყოფილი და ქართულებს ძალიან ცუდი მდგომარეობათ აი სუ დაბენზურდა ქართულათ ვერ ლაპარაკობს ძალიან ბევრი აი ძალიან ბევრი იმიტომ რომ escola სწავლა ხო აღარ არის წერა ბერო აღარ ისის ამის მიზნითიც არის რომ სკოლაში აღარ არის მართლწერა სუფთა წერას დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდა კარგად წერას სწორად წერა ხო დაერ სპეციალური საკონტროლო წერები იყო მსგავს რამე სკოლებში აღარ არის არ ჭირდება ბავშ აღარ არის მობილურია აკენკავს იმებს და დამთავრდა კენკვაობა არის უკვე და შეგამომშათ დაულაგებელი წინადადებები ვერ გაიგებ რას წერს ადამიანი აი სანიმუშოთ ეხლა თუ რა რამე ყופה გადამოვიყო ის რა როგორ წერენ და თუ თქვენ რამის გაიგებთ რა მე ვერ გგבולო რას წერენ ჩემივით უნდა დავალო არメსმის რა რანაირ ქართული ეცარო მეტყურო ცხადად ვერ გადმოცენენ ამას მეტყურო არ უსწავლიათა არ არის ნასწავლი არ ეულიაკთ ყველაფერი ზოგი ვითომ ინგლისურს სწავლოს ზოგი ინგლისურიიციან არც გერმანული და არც ქართულიიციან და როგორ შევიდა იცი თელის დაბინძურება თვით პარლამენტში რაც აი ჟურნალისტები არიან პირდაპირ აი ენის რა როგორ გითხაცთ თიძია ჩამოსატული რომელიც გამართული სალიტერატურო იმით ლაპარაკობს ძალიან ბევრი პროვინციელები არიან შეცდომებია ძალიან და ისეთი gaugwebari სიტყვებია შენც უნდა gauochtebi რა რა არის ეს სიტყვა საერთოდ მოიგონე რა სიტყვა ეს ან განმიმარტე რას ნიშნავს gaugwebari ანუკა ჯორჯოლიანმა თქვა პარლამენტში რო დაჯდება კრიზის უფრო გაძლიერდა და შეფერხებიან რა ქართული ესა სადა მოიკითხა საწერი აი როგორმე ქართული რვატომეული ლექსიკონი ეგ სიტყვა არის. განგვიმარტე მაშინ შენ თუ ხარ რეფორმატორი ისეც გამიგია, სწორია შენი გონებ, განმარტე ეს რა შეიძლებას. რომ დავნერგოთ ეგ. რა აქვს უფლება ამ სიტყვების გრევა, ახალ ახალი სიტყვების შეძენა შენ? ე აბა თვითონაც არის ეს რა თქვა. და რამოდენიმე რა ქართული იყო თქვა თის რო ლაპარაკობს კიდე ენზელ მაჭავარიო. თეთა ბიჭო როგორ ლაპარაკობენ რა? და ეს გალათლებונה ხალხი არის მეგონი სრულად უცხოური ხალხი არის აი გამსახურდია გაგიჟდებოდა იმიტომ რომ გამსახურდია ყოველთვის წელთან კაშშიში სულ ამენისივით სიცმივით გამოდიოდა რა მაგათ ეს არიძახთ არა კრანი ნუ იძახით ციტყაკრანს არის საქართველოს ციტყვა ბროჭი მაგრამ ასოცირდებოდა ეს ისეთ რა დაცინოთ აი ესეთი სიტყვები რომელიც გამსახურდია აბრუნებდა ძველი ქართული შემოებურში დაცინოთ ნა კომუნისტები და დაყავსადობდნენ და განსახურდიას ენა რომანებიდან ბევრს არის მომთა იმიტომ რომ სამჭეური ლექსიკონით შეარაღებული იყო ახალგაზრდა ამ წინებს ვერ ეკითხულობდნენ ენა ამისთვის ღმერთი იყო მოდი ვთქვათ კერთაყანი ცემელი იყო და მთელი ანბან თქeba აქვს მას ლირიული ინტერмецო როქია სათაურით თوارის მოتصებაში აა ამას აგავს ბ ამას როიწება რა რომ ეკაიფებოდა ქართული ენა რა მას ხო ევროპული ენები ማን იცოდა ლათინური პერზური იტალიური და ესეთ ინგლისური გერმანული ევროპაში და ქართული ენა მაინც მაშ როგორც მშობლიურად პირველ ადგილზე აყენებდა და უყარდა ენალს. ხო, მაგრამ აგამრთებული ochonda <muchos> ენაკაც. ეს უკიდურესობა ეს არ არის სწორად. ენა საშუალებაა და არა მიზანი. ენაკი არ არის გამერتهي კაც. და ეს კაცი რო ამას აყენებდა ენის სიწმინდეს და რამოდენიმე წერლებს ხარში ედგნენ, და ესຂნენ თავზე პროლეტარიატის წარმომადგენლები, პროლეტარი მწერლები რომლებიც უფრო ღარიბები იყვნენ და ინტელექტუალურად ჩამორჩებოდნენ. აი ეს ბაზოლა მე-30-იანი წლები, 40-იანი წლები, ენაზე დიდი რეფორმაცია მოხდა. კომუნისტებმა ენა დაანაგვენეს მაგალტონის. განსაკუთრებით ქართველებს დაუნაგვენ და ესენ. რუსული ენა მაინც მდიდარ ენאי შედარებით. და ახლა თუ განინდებინა ეს აბჯოური ისინი და დააუბრუნდა ეს ძველიც და აბრუნებს. კარგი რაღაცები და განანდით ეს უცხოური სიტყვები. თუმცა რუსაჩი და ჩ შედისი უგზო უკროთ ინგლისური სიტყვების ხმარება ისე რომ რა საჭიროა რუსულიდან და დარიადიდან მას მოიზემნება მისი შესათყვისი სიტყვები და მაინც ინგლისურად ლაპარაკი და აქ უკვე ოქტაპურ წაობასთანაა საკმე რომ წარმოაჩინო შენი უცხოური ლექსიკონით რო რაღაცა უცხოელც сахар ინგლისურში არც ერთი რუსული სიტყვა არ შემოსულა და არც ქართული ჩვენ შეიძლება დანოთ რა რაღაცა გაგიხარდება რომ ინგლისელი ლაპარაკობს და თან რამოდენიმე ქართული ლექსიკონი და სიტყვები იხмара გამრიცხვლი ვერ იპოვით სამაგდოთ ქართული რამდენს ხმარობს ამ ინგლისურ სიტყვებს ქართულ წინადადებაში ინგლისური სიტყვებით ყოფდა პურცაობა გადაირება და როdevkitო ქართველები ვარ და ჩვენი კულტურა გაკარგდება ეგრე და ხოიცით ენითაც ხდება ასიმილაცია და დაყორობა და შენენა დაიწყება semisimple ეს ესე ზოგადი ისტორიული შენენო ერთ საcurrentColor. საბოლოო ჯამში ენა საལ་ პარაკუთ გვჭიდება ჩვენ ადამიანებთან და ენა თუ კარგად ვიცეთ, სიმშვიდეს მოავს. ერთმანეთს. ა მაგრამ ქართული ენები დღეს ვერა მი ვერაფერს ვერახერხებს საქართველოს. გაუთავებელი კინკლობა, გაუთავებელი მოუწესრიგება, აი პოლიტიკურ სიმშვიდე ერთმანეთს იმიტომ ვერ უგებენ რომ მე ამას ენას ვაბრალებ მაი. სრული ბუნება ხო გვაქვს? ენა ინგლისურ ენაში აი ინგლისურ პოლიტიკურ წრეებში ესეთი გაუგებრობა არ არის. მათი ეנה ისეთია რომ არსენალი აქვს და რაღაცას გააგებინებ აი დიპლომატია ინგლისურ ენაზე რაღაცას გან განმუხტავს ხო და ქართველი ქართელს ვერაფერს ვერაგებინებს ამദം შეყარეს ახლა იქ ფასილიტატორები ფასილიტატორი რატო ხმაროთ ამ ინგლისურ სიტყვას ლათინური ცირილის წარმშობიстары ინგლისურში იხმარება ფასილიტატორი და განმარტა შედალოცილო ხალხი ისმე ზოგი გაუნათლებელი რატო ხმარობთ ამ ფასილიტატორს რატო მინდკიცებ რომ განათლებული ხარ? რატო არ არის ქართული მომრიგებელი, მომლაბლაპარაკებელი, შვამავალი, უამრავი სინონიმებია რომელებიც იქ და გამოიყავთ. მომრიგებელი არ არის? შვამავალი. ფასილიტატორი რატო დაინერგა და ჟურნალისტებიც გაიმეორები მე ხომ მე ფასილიტატორები და გაუხარდა ერთმა პროვენცია ფასილიტატორებთან იყვნენ. ხო და ა ეს თაგონბალები მედიანიკა ესენი ელაპარაკებian და გაგძლდა ერთი თვე. ნახეთ ინგლისური ის რა არის? გაწეული დროში, ლაპარაკი, ლაპარაკი, ლაპარაკი. მე, უპირატესობას ფლობენ ისინი, ინგლისურ ლაპარაკ, ამენალ ლაპარაკობს, ქართოსენი თოხლიენ. და კომპლექსები ამითაც შენ შედიხარ, შენი პრობლემებით უცხო ადამიანთან, უცხო ენაზე, შენ ტერიტორიაზე ელჭი და მის წინაშე ხარ კომპლექსიანი. იქ ვერიჭიჭინებ. შენ ქართულთან ახარ მაგარი მოჭიჭინე. და ამერთი მე თეჭიჭინე. ქართოს ეს პრობლემათსაა კომპლექსი უცხო ადამიანთან. შუ დაパტარავდება რა. მე რომ წარმო თქვენ აქ ესეთი უცხველი არის ეს მაგარია. რა მონური სულის ადამიანები ვართ კაცო. ჩემთვის პირადადა ჩემთვის სირცხვილია, ჩემი პრობლემით მივიდნენ აი მომრეგებელთან, ფასილიტატორთან და გავაგებინო შევიდე თუ არ შევიდე პარლამენტში. აი პირადად მე აი ამას არ ვიკატრებ. როგორა მაშინ მე ქართული რესპუბლიკა ვარ. გვერზე ვერ ვაგებინეთ ერთმანეთს და წამოიწავილეთ? ის ვინ არის რო? ღმერთია? თან ჩვენ ხრისტიანები ვართ. ასოტრაბახობთ ხო? ან სამძოლებაში მაინც დაჭეკით, სინოცი მაინც დამსგავსი და დალოჩილო, კიდე რაღაცა ხო ვაკრიტიკებთ მართლმადიდებლოთ. მაინც გამამართლებდით რომ ჩვენ ვერ მოვა ხერხეთ ვერაფელი პოლიტიკოსებმა, პოზი აპოზიცია, ოპოზიცია, აბედეთ სინოცი, რა რაჯანაბადგვინდა ეხლა, რა როლი შემსრულებელია ესა? მივდივართ უცხო ადამიანებთან სრულად გასხვავებული კულტურის ხაენით და იმასაც ჩვენ მიბლოკოთ და ეს კიდე გალაღებული საუბロス და ხლა ეჭვი geparebat ის რა setwdnen? და რადგან აგიხსნათ ისინი რა setztqodnen? არც კამერებით შევიდნენ არსა და მოწყდნენ და კარს მიღმა წავიდა საუბარი. ესეთ ისინი დიპლომატია როგორ დიპლომატეს გამოიყენებდნენ? ამათ ლოგიკურად დაумტკიცებენ, რომ რასაც თქვენ აკეთებთ, ეგ წोरी არ არის და ამ უმრავლესია ქართული ხოვრებისათვის და ურჩევდნენ შესვას პარლამენტში. აა ესე გაიწელა, გაიწელა, გაიწელა ამი გაწევდა აყრძლა აქციები საქართველოსში აქციებს მოყვებოდა არეულობა და ნახეთ როგორ არეგულირებს დასავლეთი დაკონბალა ქართელების ჩნობიერებას და ეს სਿਰცხვილი არ არის ეხლა რას მეახცები რა ხედავთ ყველანაირად განხეთქილება შევიდა ოპოზიციის გარკულ მონაცემმა მოინდომა იქ შესვლა და aériven ერთმანეთს აი ეს არის მომრიგებლები ნახეთ ისინი რა ძლიერები არიან უთხარეს რომ არ გამოვა რა არაფერი შეთითი იქიდან და იქიდან ყველა პიროება აიმისი რომ თქვენ რაღაცას მიაღწიოთ და ქუჩაში დარჩენით თქვენ ვერაფერს გააკეთებთ. ზოგი დაფიქრთა, იმიტომ რომ შე რომ მიხვედი ფასილიტატორთან, ის შენთვის არის ბრძენი. ბრძენმა არ დაგიჭირა მხარი იმაში, რომ აა ბა ქუჩაში იცანცალეთ, ირბინეთ და არც იმაში დაგიჭირა მხარი, რომ ახალი არჩევნები. და როგორ არიან გასაიდუმლო ეს ვიგინდარები ესენი, ქართულ ხალხს ამორჩელებს როგორ ატყობენიცი? არ შეიძლება ლაპარაკი და rato საიდუმლოება. დემოკრატია თუ ხალხის ძალაუფლებაა და ხალხის მერარჩეული ხარ მე არ მეუნები რა გითხრე სიკა და მასარი რა راس ლაპარაკობ მე შამრთე რა თუ ჩემი ამორჩეული ხარ მე მემალა ვინც ამოგირჩია راس გელაპარაკება ის ვიღაცა ფასილიტატორი მე ემიტო მაგირჩიე რომ იქ წახვიდე აი რომელი ქართველია ესი ამონება შენი რჩეული მიდის და ვიღაცა უცხويرს გამამდელს ელაპარაკები და იმის მითითებებით აკეთებ იმას და მე ფეხებზე დამიკიდე აი ნახეთ ქართული რა არის? ანუ არა რა არის? ერი ღისია ყელაფრისიცი. ამის მეਰੇც თუ ვერ მიხვდებიან რომ ესენი არც არჩენი ეს ხო გადასაყრელი ხალხია. ქართულიენა ჩვენ ვერ გვადგება ამაში და მივდივარ და უცხო ადამიანს უცხო ენით. ის ქართულად ვერ დაელაპარაკებოდა. არც ერთი საერთო წარმოდგენილი ამათ ქართულენაზე არ დაელაპარაკებოდა. და ჩვენ და მოუსმინო თარგმანში ან შეიძლება წილი ვოკაბულარით ბჟუტოს რომელიც ის ისმის შობლური ენა და რა საერთოდ აი کوردათის ესეშიენ ქვეყანაში ის გეონება რა და ეს გააკეთე და გაწელეს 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 დროსში გამიდა 31 ოქტომბრიდან გამიდა აი დეკემბერია ხალხის მოხ ცავიდა დამთავრდა აი ეს არის ინგლისური დიპლომატია როგორ ჩააქროთ რა და დაიძაბა ხო ქუშასი წანწალი თელეანბავი დაკადაკა წლების მისხმა მოსხმა მომენტალურად ჩააგდეს აბა საათსაც საერთოში დაურეგეს მოდი ჩემთან და კართლი შეუძლიათ ხასო დამოუკიდებელია. აი რა ოპოზიცია ყავს? ნათელაშვილი არის ოპოზიცია და ელისაშვილი და ვაშაძე და ისენი. აი, მეყebeqe ხალხი როა? შეხედეთ ვაშაძა ფუყელოყებით და ღიპით როა. ამას როგორია კაცია? ამ ამორჩეულმა ამოგრიჭე ამას უმალავ რა კით. ჯდები თუ არ ჯდები. მოვდივა გააყალიბებს, გეუნები არ დაჭდები. ხო, ამორჩეულს გა გადავიდეთ ახლა ცოტა ამორჩეულსაც გავიაზროთ იმეს. მე გეუნები იქ არ შეხვიდები და ფასილიტატორი გეუნება და ჯექიქაო? მერე ჩვენ და მოკიდებელი ვართ. მოდი მე ეტყვი მაშინ იქ დაჯექი. რაღა იმას უჯერებ? ვინც არ მოgirჭე იმას რატო არ უჯერებ? ამომრჩეველი ვინ არის? ქართველი პოლიტიკოსი, ქართველები ხო? და ესენი ჩუმად დარბიან და ნაბიჯი გადადგმულია და ეს განსა და კომპლექსებული კოსტუმით, გასტოკით, თემებით, აი ეს განსაკუთრებით ეს ლინჯი ჯაფარიძე რო დაირქვა ეს გირჭი კაცო კი ჩამოიკიდა კოსტუმი დაიფხა კა მოდური კუდი კებკაიხა ხო იც თესა და ზი ისიკა და რა ეღირსა საწყალს რა აი ფასილიტატორებთანცა უბროს მონაროხარ ამას ვერ ხედავ რომ მონაროხარ სਿਰცხვილი ქართველი 3000 წლის ისტორია გვაქვს იძახიან ესეთი კულტურა გვაქვს და იმდენად უკულტურო ხარ ქართლელებ ერთმანჩი ვერაფერ ვერ დაადგინეთ და მიდიხარ და უცხოელები გეਉਣებიან იცი რა მოწესრიგდით რა და აჯექი ხა ქუჩაში წანწალი არ გინდა და იმას რომ დაუჯერებ. დაждები მეરે და ხალხს მეરે ან შეაგინებ, ან კიდე გააპროებ ისეს საჭირო. მე რა თქმა უნდა, მას მარმერებინებდე ზეйдаქوئ. რა პასუხს წემ ხალხს. აიხლა აი ეს ხალხი ხო თუ დაჯდება პარლამენტში, მე ვიცი რომ ესენი დაჯდება ვიღაც ვიღაცები. ხო, არ არსებობს რომ აი ეს ერთსულოვნება ამ ოპოზიციამ გამოიჩინოს და მთელი 4 წლის მანძილზე პარლამენტში არავინ არ შევიდეს. მე მაგას ვერაფრით ვერ დაგიჯერებ რა. ან მომკალი ვერ დაგიჯერებ. თავდაპირველად მე მაგას ვიყავი. ქართველი არ არის ესეთი, უპრინციპოა ქართველი. აი უპრინციპოა, ханესია, ханესია. აქეთ გადახტება, გამოხტება თან კომუნისტური ქართველი ხლა, მეტყობა ძალიან ბევრი ვინც არიან, ძველი კომუნისტური განახლება აქვს, რომელიც ლოგიკა არის წინააღმდეგობებით თავზე. ხო, ეს შვასავკუნების ქართველები აღარები ამათ, არაბები. თუმცა აი შეიძლება არა დენ ჰასანაკებო ხო. ამიტომ ვერაფრით ვერ დავიჯერებ რომ პარლამენტი წავა აი ესე პიპინ პიპინით და მანდ არავინ არ შევა. მერე არ შეცვلت არაფერი არ გამომოხო ხო არ შეცვلت გამომორამე მაშ რა ვქნათ უბრალოდ ერთცვლევნება მაინც ერთ პლუს დაუწერო თქეზ და შეასრულეს პირადათმე მეყვი მაგრები ხართ რა ერთცვლევნება მაინც ხო კარგია აი რაღაცაში ერთცვლევნება ხო კარგია და მე მე უკვე ეშოლება ადამიანს როცა ერთცულოვანია ახლა ეს ჭრელიჭელი ისინი როარიან ანდაzare kartu შეიყარენ როარიოს უკოჭი და ბرمانო 9 პარტია აუტონამის გარდა რვა პარტია ეს ახლა ეგენი რა რა აყარშილებთ ამათ მოღმა შური მე ამათ მიბანებული როარიან ის პარტიები ვინც საერთოდ ვერ გადალახა ეს არ მოგწონთ ყველაზე მეტად იცით მე ყმირის ვინც ვერ გადალახა პარტია უგულავა ვინ ვერ შევიდა რა ეს არ არის არც არც არ არის უგულავა იქ არც სიებში გამარჯვებულია პარტიულიც და არც მაჟორიტარად ყველაზე მეტად ეს ყვირის ولანე და ბურჟონაზი ყვირის. ამას საერთოდ ვერ გადაલાხ ამის პარტიამ. ა პარტია მოც ვერ გადაલાხა. რა თუთი თორმერ მოხდა. აი ამათ რა რა აყვირებთ მე ვერ გავიგე და იქით კიდე როარიან კიდე ვიღაცეები რომლებიც საერთოდ აი ოპოზიციას მიტმასნებულები. აი ბურჟონაზებს მაინც რა უნდა მე ვერ გავიგე. ამას რა алаპარატებს. ცხრა პარტია გასაგებია, რვა პარტია რო არშე პროტესტს აცხადებენ არშე ვალთ მაგრამ.ვის დაკარგვი ხარ შეიძლება რა გინდა რა საერთმასლები ამ ხალხს. და აი ესერცულოვნება თუ გამოიჩენეს, რა თქმა უნდა, მაინც დაუწერენ მე, როგორც რაღაცა თქვენს და შეასრულო. მე დაალეიონ დიდი ეჭვი მაქვს იმისა, რომ ქართულ იმასეთი არ არის. ცოტა განს უқуრებენ, უқуრებენ და დასავლეთის დიპლომატია იმით არის უცნაური და ძლიერი, რომ ნახეთ რა ფსიქოლოგიას მიმართა? გააצלა პირველი რაუნდი მეორე, ერთად იგივე პირველი რაუნდი მეორისგან არ გასხოვდება, მეორე პირველისგან, მესამე მეორისგან, მესამე მეოთხისგან და ასე შემდეგ. აბა რა სიმსახურება ეს? ვენებების ჩაცხრომას. ამასობაში მოთემებიდან გამოვა თვითონ ოპოზიციონერები და ვიღაცას ნევრი მეშლება და შევა პარლამენტში. იმიტომ რომ პარლამენტში შესვლა ეს მაგარი თუ არ შევლენ 60 კაცი, ეს დიდი დანაზოგია. თვეში 300000 ლარი. ხელფასები 300000 და ეს გამოადგენა სხვა იმას ხომ? ხუმრობთ ეს თუ გადაიანგარიშეთ 12 თვეზე და რამხელა ბიუჯეტიდან ამ მუქთახორებმე ეს ფული უნდა წაიღონ. რაში მე ვერ გავიდი. რაში გინდა ეგა? რად გინდა ხლა ეგ? 150 აკომბალას ისე 90 აკომბალაი იყოს, ცოტა ბიუჯეტი რომ გამოიყოფა ნაკლებად ხელსაფართურებენ და ესენი ეყარონ გარეთ. მოსახლეობი უცეს წამგებიანია ჯერ ერთ. რა უეტრაბახებიან შევალ არ შევალ. არ შეხოთ თქვენ თუ შეკეთესია მოსახლეობი უცეს ფული თუ არ გაიცემა იმ შემთხვევაში. გულმორებთ ახლა უხეშად რო გადავთვალე 300000 თხეში დანა ზოგი? ლარი? გაღლეტილი ქვეყანაში და ამებმა ყვილა უნდა შეიხველი პონეკ თან მარტო ერთ ერთ დეპუტატზე და ვინც ემსახურება სულ მინიმუმივი ანგარიშოთ მინიმუმს ვანგარიშოთ მე წელიწადში რამხელა თანაშოკი ესაც არ მოიძინებ 12 მილიონზე გადას 4 წელიწადზე გადაიანგარიშოთ მთელი პარლამენტის წევრები რამხელა 22 მილიონი ლარი არის 4 წლის განმავლობაში ხო სულ ყველა 150 კაცი გوامადლიან ახახე ხელარ შეხვალ ჯანდამანზე გზახონია მაგრამ იქნებით კიერცლოვანი ანდა ნახეთ რა გააკეთდათ ევროპის ელჩსა და ამერიკის ელჩი ფასილიტატორი როდა არქვიცი ფასილიტატორიდან ფალსიფიკაციამდე ერთი ძაან ახლო ის არის ფალსიფიკატორები არიან ეგერ რაღაცა უაზრო იმეები წ ტერმინებში რო გაახვიეს საწალი ხალხი გაუბდურებული ხო ამიდიოტებმა აგენ ნახავთ აგენ თუ არ შევლენ ისინი კი მაგრები არიან გააცელეს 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 და ჩაცხრავნები იმიტომ რომ ხო ვიცით არეულობა მათ საწყობს რუსეთს აი აურის აზერბაიჯანიში შევიდა ჯარი. ამას ეთყოდა დიპლომატები, ახლა მე ვიცი, მეც იგივეს ვეთყოდი. გინდათ ახლა ახოთ ეს სიტუაციები, აქ შენც დაკარგო იმას, რატო? რატო აკეთებთ ამას? ვიყო თრა ესე რა. თორე რუსი მიყურებს აგერ. მე კი ვეღარ შემოვარჩემო ამ ჯარებით ახლა. ამერიკელები ვერ შემოვა. ამას აუცლებლად ეთყოდნენ. ამას ახლა ხავს ხوار ეთქვია, ეს idiotები. ხო და დეტალებს ვერ ვიტყვი, ვერ გავახნავ რა არის, ლაპარაკი არის, ძირითადად ეს არის, შესვლა არ შესვლა. რას ვატყويمენ, რას გვადებილებენ ახა. ხო, შენ არ გინდა შესოლა. და რო დაგიბარეს, რას გეუნებიან, იცი შედიო. აი ეს არის მთელი დისკუსია. პირველი რაუნდი, მეორე რაუნდი, ეს არის პუნქტები. ნელენლა შეკერავენ, შეკერავენ და დაარწმუნეს ეს თავგასეებული რვა პოზიციონერი, რომ შესოლა უფრო სწორია ვიდრე არ შესოლა. აი ამაში არიან ესენი ძლიერი ლოგიკაში. ახლა გიგახლე ჩვარი. გაიხიჩნე, ვაი, ვაშაძემ დარწმუნდა, ოღონა არა, არა, მე შევალ. იქით გირჩთან არის არეულობა უკვე. ოღონდ ახლა მანდატი ხელფასი რაღაც არის, ოჯახში სტატუსი მეწევა, იმუნიტეტი შეუхваელ დიპლომატი მაქვს, პასპორტი გასვლა-გმოსვლა, მე იქ საზღვარგარეთ მოგზაურობა ამაზე ვარ თქარი სიგულისთვის და ასეთ ამ ნახირი ხალხის გულისთვის რატო გავაკეთე? იმავე წუთში შემოდის ეშმაკურიცენი, ხალხი ყველა ფризღირსია, ამ ჩემ ხელს აგერ და შევიdetach. თან აგენ პასინი დატტორიელ apparatus-ება ბრიტანეთი, ამერიკა, ევროპა, ესენ უფრო გამოსთხლებები არსებ ხეჭყიანები არიან. ხო შევიდა ეს რყვვა და ერთმანეთს დაერვიდნენ და აგერ ვაშაძეს შეტაკა ესა ნიკაგუარამია, გვარამია, ვაფშე გადაჭიგა, იმიტომ რომ უკვე ხომ იცით რა უნდა. ყველა არ არის ერთსულomani, არ შევიდეთ იქ ახლა. ერია ახლა ნათალაშვილი ფეხებს არაკიდია. ნათალაშვილი იქ რო არ შედიოდა ხელფასაციღებდა, ისაც მაგ რა ცხოვრობს. რაღაცა მოიწყოquelaფერი. მაგას შეიძლება როგორც ჯამბაზის სტატუსი, ესე აფინანსებდეს ბიზნესნა. ჩვენ გვეთქვი ან. და ახლა ვინც ძლიცაი, ალე ყველასაშვილი პროლეტარიატის ოჯახიდან გამოსულ მაგაც მე რო ძლიც რაღაც. უცხო იმასავით რო იქნება იქ, ვერ გაიგებს, გზაკვას ვერ გაიგებს იქა. უნახავ მარანახა. მეჯღანუაშვილი რო ოპერაში არის, ისი არის ძალიან ბევრი ახლა პარლამენტში რო შევლენ. რა ბაბა მომისჯი დაიკა ბებია მისი თუ რა. თუ დიდი გამოცდილება აქვს ახლა პოლიტიკაში, სამურთალველი ბი, საძმაკაცო. ახლა იმისთვის ახლა არ ეთქვის ოჯახი რომ ძალკე ფასილიტატორი, ძალკე ოჯახი, მაგრამ ნათქომი აქ წინ და წინ ეს სიტყვა რო დააგდეს, აღარიციან ახლა ხალხს როგორ როგორ მოუბრნოთ ტვინი და არ გავპაზოთ, მაგრამ მაინც გაპაზორდებიან, მაინც გაპაზორდებიან. ერთ სულოვანი ქართველი არ არის. ხო, მეტრო დაუნტკიცეს სამემა რო არაფერი არ იცლება მაგით პარლამენტში იქნება ერთი ვთქვათ პარტია თუ არა ამით არაფერი არ იცვლება. არ შეצვიდა პარლამენტის მუშაობას და არც დაინიშნება ახალი არჩევნები, ეგ არის ყოვილი. იმიტომ რომ სულ შედა რვა ქვეყანა არის ერთპარტიული. საფრელიოში რვა ქვეყანა, მაგრამ აომი ასად არის. რაა სულ 370 წელი ერთპარტიული არისო, როდესიცო საქართველოს ახლა დემოკრატიული. ეს გატყუებენ. მე 2008-დან 12-ამდე ერთპარტიული არისო, ნაცმოძერობა. ერთპარტიული იყო. მერე ამას მოყვა ის ბიზნეს ფსევდო მრავალპარტიულობა 1000 ალია და ლუსიერო დასვაიქა და მერე ამას მოყვა ერთპარტიულობა და გასული 4 წელი ერთპარტიული იყო და თაიგულივით იჭდნენ კინკილა 4 სამ პარტიას ევროპული სახელმწიფო ნაცები და პატრიოტალიანს და აგა უკვირა თამებს ხლა რა უნდათ მე ვერ გავიგე რა თელიზალა უფლება ამათა უნდათ აი რა ხელში არ გამოდის ესე და არეულობას ჯობია ეს მოცემულობა ეთყოდნენ ამერიკელები, იმიტომ რომ არეულობა დაიწყება, დაიწყებთ, არ არის პრობლემა. შეგაიარაგებენ, დაახოთსავთ ერთმელი შემოვა რუსი. მაგალითი საბერძე, აგერ, აზერბაიჯანი სასოხეთი. გინათესე, გინდა რუსები თრിലി შემოვიდეს, ისედაც არის ჩვენ ტერიტორიაზე. ო, ეს ჯყვაში დაუჟდებოდათ და მოდი და ნუ დაგიჭდება. ფასილიტატორი უფრო გონიერი და ჭკვიანიულია, უცხველია, შენ გოი მეხარ. ყველა ხო კომპლექსიანია უცხელის წინაშე. ქართველი ხო კომპლექსტება უცხელთან? ويت انترو დაიላპარაგებინ ინგლისურად ყველა ქართული კომპლექსტება ამიტომ არის რომ ქართული არის უვარგისი შენენ არის თარიцоდე რატო ისე დავაყენებს აკ სიმონისწავლოს ქართული რა ეს ხო უფრო მაგარი რამეა ამიტომ ურწმუნო ერი ურწმუნო და როგორც კი დაიላპარაგებს უცხოელი ესენი სწავლობენ ესენი ეთენებიან ესენი ეთოხნავებიან არა რას თოხნაობენ მაგისდე ესენი გალაღებულები არიან რა და წურქი უკან დას აკონტროლებენ და როგ ითქო ჩვენ დამოუკიდებლები ვართ და წანწელები ძუკნაძაღლებებით იმ ამერიკის საელჩოდან გამოდნენ და ის სოფელო სოფელო ჟურნალისტები და გითხრა და ყაღანი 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 სოფელო სოფელო ხალხი ყაღანებენ ყაღანებენ და ესენიც როგორ არიან გაბრეკილები და ლაპარაკობენ ესე ნაბიჯი გადადგმულია წინ და ეს გაგრძელდება რაუნდები და ისე ყავისმა რაუნდები და ხალხი და წდება აგერ უმშევარი ეს კარანتينები ესენი დემოკრატია ქართველერ ის გასაცვეთი პოლიტიკური სისტემა არის. ანუ არ ამართლებს დემოკრატია, მან დიქტატურა ამართლებს, დიქტატურა და არის აგერ ბიზნეს დიქტატური რა და არაფერი არ გამო ეს დემოკრატია დამუღრელი ხალხო არაგჯერათ. რანაირად ცხრათავიანი ადამიანები ერთმანეთს შეთახმებას ისინი ვერ მიაღწევენ. რაუდო და ახლა რაც მინდა ფასილიტატორი აგერ არა ვარ კაცო. რანტო აგერ არის საქართველოსში აღარ საპატრეულო რა შეიძლება გემბად გვიდა მანშინა. რატგინ ეს სასულიერო მოღვაწეები სულს არ უჯერებენ, ხორცს არ უჯერებენ, მე ვერ გავიგე. რა შეიძლება თქვენ ახლა კუდრი დრესთვის არის ეს რელიგია? ესე იგი ჩვენ ჩვენ და სამარცვენოთ უცხოელებთან, უცხოლები გვარიგებენ და საუბრობთ აი ესე დეფექტები ახალს აბოლებს ამ სასულიელეებით. ამიტომ ესეც დასახურია და პარლამენტსაც რომ შევკრიჭოთ და ესე ა 50 კაცი დაიყვანოთ 60-ზე მე მგონი ეს დიდი მიღწევა იქნება. მე ვაკე მაკრონემდე მოსახლეობა რა თქვიდეს 550 წურბელა ვერ გავიგე რა. რისი მაქნესია? როდის გაიგებს ერი რომ ესენი წურბელები არიან. აი ახლა გამოჩნდა. დედა რა გაფხინჩილები ლაპარაკობენ. თქვენ ხშიরাত არ უყურებთ ხოლმე ახლა თელთელი მი მიზესების გამო და დედა რა თანათა როგორი ფხინ, გაიფხინჭენ, მაგრამ რა გაივა? დედა რა მაყიარი შეეს ეს ვაშაძე როა რა ესე პოჭო ვაშაძე პატარა რა ჯუნიორი. წეთა რაგაფეყილი არის აე რა აყარ არის ლოყებიც კი ის აქვს აპარტამონები მუცელი ლოყები შუბლი ახმაქე აე აი სალუ აღმაშთრატეგია აღმაშენებელი აეს ღუპავს ქართველებს ეს ეს გაფუყვა და ქართველს როგორ უყურებს იცი როგორც ეს არის დაკომპლექსებული ან ფასილიტატორებთან მოსახლეობა ცესია დაკომპლექსამ idiotების განამდყიდა ხანდაა ჩნობერებსი კი არ წაშლილა ბატონ ყმურწობა. საქართველოს ფსიქოლოგიური დონეზე და ჩნობერების დონეზე ბატონ ყმური სახელმწიფო არ. როგორც ბატონებს ეს უყურებთ, ბიძინა ბატონი არის. პარლამენტის წევრები ბატონები არიან. და თქვენ ისე რომ თამას რო შეხვდებით, ხო? ჩაულებივი ადამიანია. შენი მოსამსახურია. ესე იგი, ამ წობამ უყურეთ რა გააკეთა. ხალხის მოსამსახურია თაუროობა. მეvar ბატონი ამომრჩეველი აი ეს არ არის არ იგრძნობა. ჩვენ ბატონებს ვირჩევთ, ყმები. ანდროს დემოკრატიული წობა რა არის, წი? ჩვენ ჩემი ბატონი მე ვარ შენი ბატონი, ამორჩევი. ჩვენ შენ ზე ხარ დამოკიდებული. აი ეს არ იგრძნობა საქართველოსში. და წასული და აქციეს ის ბატონ ყმრწყობილება? აი ბატონები არ არის ეს პრეზიდენტები, რა აი დიდო ბატონო და აბა ბატონო და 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 რას ეტენებიან, რა რა ატე შეტენვა მიდის იმის დაუტერე და უცხოელები უცხოელების წინაშე ეს ჩვენი ბატონები ყმები არიან. აი, ფასილიტატორთან რა კარგი იქნება თუ და კამერა რო შეცულ ყოლაფრეს კარგად დავენახავდით, როგორი დაკომპლექსებული იქნებოდნენ. წნეხავს რა შეხვედ უკვე ამერიკაში განა ეს. საერთ ჩვენს ამერიკა უკვე. საერთ შორუ ამა? ეს სახელმწიფო ამერიკა. და იქ რო შედიხართ, ფსიქოლოგულად ამერიკა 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 ქვეყანა ამერიკა გიძსთ. და მანდ არავინ არ დაパტარადდებოთა. તો ის პინშათი ლაპარაკებდოდა, იჩიჭყინებ დაナთელაშვილი. აი რა არ გიქნემოდა კამერაც შესულიყო მაგ. ბევრ ამას გავიგებეთ, თუმცა ახლა აბსტრაქტულად მსჯელობს ჩვენ და მე ეჭვი არ მეპარება რომ ყველა და კომპლექსებული იქნებოდა ეგ. აიქით რომ გამოდია რა ფუყე ფუყეები არიან და იქ იდე დახდებდნენ გასაკრეჭი ინსტრუმენტები, გაკრეჭავენ, გაკრეჭავენ ეს ფასილიტატორები და თქვიან დღეს წადით, იდე ხვალაც მოდით. ხო, პირველი რაუნდი, მეორე რაუნდი, მეოთხეც იქნება. მე ხუთეც იკანება და რადგან თამილსთან სალაპარაკო რა ვიცი რა ვიცი უხეშად რო თქვა ხმარება მიდის ფასილიტატორები ხმარობენ ოპოზიციონერებს და ნახმარი ეს ოპოზიციონერები ხო იცით ხალხს მე აღარევასება სულ მალე გამოჩდება რომ ნახმარები არიან ესენი ამორჩეველს ამათ როგორ ატყვევენ ზოგიერთები გაბრაზდა უკვე რა შემალავნ და პუტო პუტონი არის რა გაგეთ ამისთანა საიდუმლო ყველაფერი გარკვეულია. არჩევნები მოთხოვნა არის, დაინიშნოს ახალი არჩევნები. ამას ფასილიტატორი რა თქონდა. ან შენ გადაწყვეტესა, ან ახლა ოვამს ხო არ გამოუცხადეთ? არ შეიძლება ხო? არნიშნაა? მაშინ შედი რა პარლამენტში, რა თმინდა ფასილიტატორი. შედი და იქიდან დაიწყე თუ rame დასაწყისია, მოემზადე და მომავალი არჩევნებისთვის წარმოაჩინე ისე, რომ უკეთესი ხარ შერო უმრავლესობეთ ხალხმა აირჩიოს. ეს თუ არა მასე გამიშვიდა გამაკავე ტელევიზორში თავები როა გოგრებ გოგრათავები გაკოჭებული და სულ ინტერვიუები ამ ხარახურა ხალხთან ეს ტელევიზია დაკავდა ამ სიᓱლელეებით ყველაზე დეფექტიანი ხალხი არის ტელევიზიაში დღეს ეს რა ეღირს ბიჭო გაუთაებლად ჩართავ ბიჭო და ჩართავ хан უგულავა არის хан გოგუბაზა არის ხან ელისაშვილი არის ეს бурჟანაცა რა ვიცი რა პოლიტიკოსი არის бурჟანაცა კარგი რა ა რა ამეტანი არა სოფლელი დედაკაცი არა არა აცხოვრება მოვიდა ისე ნუ და სამარცხინო კიდე ის არის ვითარცა ქართველი ერი რომ ესეთ ჩვენ ამაყები ვართ ვითომ რომ ვეტენებით უცხოელს და უცხოელი რასაც გეტყვის იმას რა უჯერებს ანუ ჩვენ ვერ განთავისუფლდეთ ფსიქოლოგიურად. ცნობიერება ჩვენი განთავისუფლებული არ არის. დეკორაციებისგან განთავისუფლდეთ მარქსისტული დეკორაციები გადაყარეთ და შემოვიტანეთ უცხოური დეკორაციები. შინაგანად რა ძენი იყვნენ ადამიანები მონები ისეთივე დარჩნენ და შიგნით ქართულ სივრცეში ეს ბატონები ჩაგრავენ ჩვენ საწალ ხალხს და თვითონ ეს ბატონები დაჩაგრულები არიან, როცა წარგდებიან უცხოელებთან. ეს გარ ტრიბუნაზე იქნება და არაშოდესენი ქართულიენით არაფერს არ იცხიან. ქართულიენას არ წაწევენ წინს რომ ეს ენის მუსიკალობა და ეს როგორც თავრობის სახელმწიფოების წარომადგენელი ისე იყოს ახკმული უცხოელის მხარდა. როგორც ხვენიათი ცი ყველა ერთმანეთსაც લઈને gaiara კურსები იქა და ყველა ყველა ეტენება ეტენება როგორ ეტენება როგორ ამშურს ამერიკელებსიციერ აღე რა გეთო შე ენაზე გეთო ხნავებავ ვიღაცა შენ კიდე არ არ აგაქვს სურვილი ენას ისწავლო ეს არის barbarosებისენა rato ისწავლო barbarosებისენა ხო ინგლისელისტვის ქართული შენ ისწავლე შენ ინა და ჩემი ენას რო ისწავლე ხო იცი მე ვარ პირველი чем მოედანზე czym werpes wer გააცყოფ ანუ სირცხვილია რომ સુ ამერიკელები აწესრიგებენ მათ რა არაკოთო სიტუაცია. მაშინ იყო 2012 წელი და ამერიკელები ჩაერივნენ მათ საელჩები და სააკაშვის უთხრეს წადი რა, არ გინდა არაკოთო სიტუაცია არ გამოვა. დააჯერეს და წავიდა და იმან მიიწერა. აი მე ხო არჩევნებით წავედი. რა აცხებ და ფასილიტატორები იყვნენ ისევ შვაში ხო? გაუბედურებულია ჩვენერი სააცა მონურის სულის არის ყოლა რაი ბატონებიანად სააცლები შემოვიდოდა რომ მონღოლი თო რაღაცა იმაა ჩვენ მეფე როგორ იცი დაუკრავდა თავს და აბა შენი ხალხი დამitschეგრი შენც იქნები მეფე და მეფის ნაცვლები უბრუკავდა ჩვენი ჩვენ საქართველოს ისტორიაში ნაცვლები იყვნენ ეგ არის ყოლენ მეფეები ხარქს უხციდან დამწურებლებს ისე ვიგაგაჩერებდა და აი აღარ არის გაფრეკილი ისტორია როგქ ესე არ არის არა Please მარკანაც იყო ჩვენია. საზღურები ვერ გავაფართოვეთ. ესე იგი სადღაც ყიამეთიდან მოვიდა თურქი და ჩვენი მეზობელი თურქეთი. ჩვენ გავაგვეფურეს კონსტანტინოპოლი და ბიზანტია გავაგაფართოვებინა თუ ესეთი მაგრები ვიყავით. საქართველოს მნიშვნელობა გვაქვს. საიდან თურქმენეთი, საიდან წამოვიდა გადაჯეგა ყველაფერი კონსტანტინოპोली დაიიღო და ამ ხელა ტერიტორია ჩაიგდო ხელში ამ თურქებმა. ჩვენი მეზობელი ისაც აგვართვა. ჩვენ ვერ დავიყვარით? დადასულიყავით ჩვენ, ყველა მათ მაგრები ვიყავით. ცოტა და اقროებითი ომები ჩვენს გავგვეფართოებინა იქით აზერბაიჯანის საზღვრები სამხრეთა. რა გავაკეთეთ იქა? და Дваართა ვითომ შიდობის მოყალიარდი. ერთმანეთს მაგრავჭამთ, ერთმანეთს ვართმევთ ყველაფერს. ნაკვეთია გვერდზე მეზობელი თვალ უნდა გადავწიოთ ჩვენ უღობე ყორე იქით. ამაში მაგრები ვართ. სხვის მეზობლის ტერიტორიის მიტυσება შეგვიძლია, მაგრამ სახელმწიფო დონეზე სხვისი ტერიტორიის მიტυσები შნუ არა გვაქვს და უკაცრავად, უკან არიც არა გვაქვს რა. და gautaveli sadgergzeloze am am trabakhma khol twini tsaiqo ra. Ekhlatze rasvašenet, ai ver gaigebt ra kveqanashendeb, ai ra gautaveli opozitsia, opozitsia, pozitsia, mrawal partiuloba ertpartiulai. Ra ishveloba mas, ra aris meti ganzakhliovli arpeli ar ari igve. Elisashuli dajideba tu artachdeba? Rami sheitsoloba? An rami sheitsoloba ertpartiulikle mo tu mrawal partiul. Am mrawal partiulit ras gamiketebt ikha kho? Ai ra არაფერი ნუ აი იდეოლოგია არ არის არაფერი არ არის არავინ არიც ის რას ვაშენებთ წამ და უკვე ეკითხებით ხან ბრიუსელში გავდივართ ხან ნაცალჩებს შევივართ როგორ აშენებ ქვეყანას უყოლაფერს რომ ეკითხები იცი რა კონსპექტებს ეცებ გადაწერა შეიძლება ერთი კაცი რაღაცა ამ ამოცანას იყანს სკოლაში და გადაწერები რომ მიდიოდა ჩვენ დროს რა ეს სულ და კონსპექტებია რა არაფერი არ შეგიძლიათ ნუ საჩივარია გარბიხარ ბრიუსელში ხო და ეცებ სამართალს ეცებ გარეთ და დროშა რაღაცა გაგა რა გგინეს დროშა და ეს პასპორტი მე ვერ გავიგე ქვეყანა არ არის ქვეყანა არ არჩევნებს ვერ ატარებ შენი ძალებით აუცილებლად უნდა მომორეკო ცხრებივით უცხოეთიდან და დამკვირვებლები ვის ავართ აბიძიანები და ამ დროს უნეტარესი და სულზე უთქმესი გყავთ დო მაგას დაუჯეროს ეი ვეღარ გავიგე შიოლაშვილის ნიშნობა თოეშ ავტორიტეტია საქართველოს მაგა შეეკითხე შევიდნენ პარლამენტში თუ არ შევიდნენ კუდა რაწوار არ მიდიან შიოლაშვილთან ეს ყვარი ერის მამა ფასილიტატორთანიზა მეરે ამასთან სანთლების გუნീഷში დადგებიან. ასეთ საკითხში რატომ არის ეს ყორუდა ბლუდა მუნჯეს, შიოლაშვილი და მისი დამხაში ესე იდიოტი მოხდლები. ვღარმოაგვარე შენი ქართველისა, შენ არ უნდა იცოდე, რწმენით ერთი ხარტ, ერთი ენა გვაკ. სამერبي ხარ ამელჩებთან ერთი გამაგებინე. არა ასე რო არაფერი არ გამოაჩერა. ერთ صولომნებ ახლა იცოცხლეთ, კიდე ვიმეორებ კაირა მე მაგრამ აگه როგორი რღვა შევიდა? ეს ვიღაცები დააჯერეს რომ დაჭიგით და აგერ აკან აღარიციან და მოღალატე გამოცხადება მიზე ამაზე გაგიჟდა ის გვარამია. ხო, ასერო ყოლა იტყუებდნენ ერთ <li> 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 ਚო არ არפלერ შეიძლება მაგ დამიჯერეთ შეესulit მართ ქართველი ერის ყოფა ცხოვრება აი ზემოსვანეში არ გამოიცრლება 엘ისაშვილის ოჯახი გამოიცრლება მივითან ამ ჯანაწაშ დავდებ აი 엘ისაშვილთან რომ შეხვალ შენი ოჯახისთვის კარგია კითხვა რომ დამისვა მე შე შენი კუტა მე გეტყვი რაც გინდა ფასი მე გეტყვი დაჯერა მიხედე რა შენ ოჯახს მაინც კარგია ქართველი ოჯახია და მერტმა გაგიზარდო შვილები და ცოლები შენიანია შენ აი იდე ვაწები თორე ახლა შენ ლენინი მყავდე რა ამაშობენ ახადა მასხრათ არის აგდებული სოფლიოსი ნიტალი ელჩები აი ჩვენზე იკაიფებინეთ თეთარა გადაძახილები ტელეფონზე ხ არა აი კავკასია რაღაცა ნაგავი ერია იყვეან თუ ყველაფერზე შეიძლება ამას მეაკითხო თან ვინარიან ლაფათკაზეთ დადებული ხალხია მანდარ ფასილიტატორი ეს ლაფათკაზია დადებული არა გამოჩდება აგერ რა აგერ ტრამპისა და იმისი რა თუ წნარაც წავიდა ტრამპი ხო ყავა თუ არა და აკ დაჯახება გარდაუვალია તો ვერაფრი დავიჯერებ რომ ამერიკამ ცნოს თავი გამარცხებულად რომ აი გაყალბდა არჩენ. აი ძალიან ძალიან დასაჯერებელია ჩემთვის. ჯიუტი არა ვარ, მაგრამ თუ ესრებია ესე იქნა გამიხარდება კიდევაც და ვიტყويب შევწდი. მაგრამ alien მიჭირს მივიღო ეს მოცემულობა რომ ამერიკა ესე იმონეზია ხარო თქواس რომ გავაყალბე. აი ამას ვიტყვი ისა და სახალხოდ. ამიტომ ამას უკან არ წაიღებს ამერიკა, როგორც ბიზნეს მარ წაიღო უკან ეს გაყალბება და რაღაც გახੁਰებები. არ წეს წაიღებს უკან და შეშამამისად ტრამპს თუ ამას ჯუტად დაუდგა, ეს გამოიწვევს მოქალაქეების შორის დაჯახებას, იცით? ტრამპი უნდა გააჩეროს, ამურჩულებს უთხრას, "არა, მე გავდივარ, ხელი ჩამოართვას, გადა და შეარიგოს მოქალაქეები." თორემ ეგ თუ წავიდა, იცი რა, გაყალბებულია აი ამ იმით და გაყალბებულია და წავიდა. აა ესი თრა აცუდი რა მე იქნება? ახ გამოჩნდება ახლა, ღამე ერთი როგორი იმელს დაშვებას გააკეთებს. აახოთებს სიტუაციას, თუ არა აახოთდება. ხოლმე უნდა შუიდათ დამთავრდება იმ შემთხვევაში თუ ტრამპი იყვის არა გაყალბებას არამედ მეულოცავს გამარჯვებას დატოებს ამას გადაბარებს და ამომრჩევლებს მოუწოდებს სიცხნარისაკენ და დამთავრდა. როცა შენ არა ხარ აგრესიული შენი ამომრჩეველი რატო იქნება აგრესიული. და ეს კიდე იმუქრება იცე რა არა არა მე არ დავნებდები. აუ და ეს იქნება დაჯახება რა მოსახლეობაში რა და გარყოვლი ჯგუფები დაიწებება დაბომვას ერთმენს ეს კარგია? ამერიკაში აკოთებული სიტუაცია ფასილიტატორებად ეხლა ჯობია, ქართულები გამოიყენონ ამერიკაში რომ დავარიგოთ, ეხლა ისინი რომ გვარიგებენ იქ ჩვენ. ამათაც უნდა დავარიგოთ ჩვენ ხო ისე არ გაყალბებულა არაფერი, გააჩერე ეხლა ტრამპო ჩემო დააყენე რა, გააჩერე, დაელოდე. ხალხი არ გადავყიდოთ ერთმანეთს. ხო და ეს ეს ფასილიტატორები რომლებიც მათთან დარბიან ეხლა მომრიგებლები, შეგნებულად ხმარუფ ამ სიტყვაში. იუმორს გძნობ ჩემი ინტონაციაში. ფასილიტატორები. აი ეს ლაფატყაზია დადეული, ეს ტრამპის ადმინისტრაციაა. რა საპირეთ მერე რომ შეიძლება რა じゃდაბიდა მაგასთან თავისთავი ვერ გაურკვევია ამერიკელებს ჯერ ნახეთ რა ხდება რა ამბავე ვერ ხედავთ რამდენი ხალხი ერთი თვე გავიდა და ჯაჭგური არი აქაც ეს რო კრიზისი თვითონ ამერიკაში არის და საქართველოსთან აწესებს ყავს რა ქონდა ბუზგა ქონდაო მე ხედა შეენ ქვეყანას და შევარცხნენ ჩვენ ეს ჩვენი პოლიტიკოსები პოლიტიკოსები ეს არის წარმოშობი გლეხუჭები რა სათავეში ჩვენ ყავს გლეხუჭები ამოფარებული აი პოლიტიკურ სისტემებში ჩვენ მეჯღანუაშულები ყავს მეჯღანუაშულები. უნახამარანა ხაიცელა დემოკრატია ევროპაში მიდის და აი ფასილიტატორც ე ლაპარაკებაქ. ბედნიერია რა რომ აი დიდ ლენინთან აი ამერიკის საელჩოში შევიდნენ და დაждენმა მაგidasთან და აგლა ინგლისური დიპლომატია და ამერიკული რამენერა თუchitz არ ყოფილვართ მასთან ურთერთობაში. ის გაიღიმებს, გაგიცინებს, წნაარადხმას არ აუწევს. გენიციჭენებ, დაგამშვიდებს, დაგაწყნრებს, დაგწერდება, არ შეგისრულებს განკენ. არ ვიცოდე მაიცე განა. ეს დებილები ესენი თავს იშაირებენ და იტყვიან 3000 წლის ისტორია გვაქვს. მე რე ზადარი შენი კულტურა. არ ადგინე ეს ბეყეჭო კაცის, შიოლაშვილი რა შემაკადგინდათ? ან მაგას დაუჯერე, ან არ დაუჯერე, თუ იტყვი შიოლაშვილი არ შეквиდა და არ შეხვიდეთ. თუ იტყვი შეეთრე, შეეთრიეთ. რადგანი ფასილიტატორი. საფელავის რელიგია რა. ან ეს გრუპაც ნახეთ როგორ გური გაერთიანება და ემისკენ მიდის და гуმანიზმი და ვითომ არის ფემინიზმი და აა ყველა სუფლებების დაცვა და არი ხა კომუნიზმი და ყველა ბედნიერი უნდა იყოს ანუ მოსვენებითად ვინ არის აქ ან ბედნიერი ამიცხოვრობს კარგად ამ კანადაში არ გინდა ქვეყანა ისე მოაწყო რომ დააჯერო ადამიანს რომ ბედნიერი ხარ აი ეს არის ძალიან მაგარი რამე რა ხო დააჯერო კაც როგორც კომუნისტები ხო გვაჯერებდნენ რომ კომუნისტს აშენებდნენ და ბედნიერი ყო ხალხი პარადებს ხო რა განს ამ დაგვარი არის? მხოლოდ ამას მეტი амბიცია აქვს თოფებით არ შესაძლებელია, რაკეტებით არ შესაძლებელია, პირიქით ადამიანები იღებენ თავისი ნებით ამას, اكيد მორბიან. და ის აბსოლუტურად შეიძლება არცელებდა ამას, ძალით, ღიშტებით. ხო, საზვარ გარეთ. თუმცა რიგითი ადამიანის ის უფრო დაცული იყოს, არჯოთა კავშირში, ვიდრე აქ. რიგითი ადამიანი ასე თუ ისე თავშე საფარი ხონდეს, საჭმელი ხონდეს, საცხიმოლი ხონდა რა. უხარის ხო იყო თუ რაღაცა იყო კონდა ყველა ფერი რა უხარის ხო და ასაცმელი ახლა ხარის ხენები თუ დავდივართ რა მე რა რა ბეტანი გინდა ხარის ხენთან ასაცმებში ჩადე და გინდა რა აძრე ახლა უკანაცა ჩადე ფეხა რომელი დროსიქში ეს რაღაცა სისულელია მე თუმკითხა მთავარი არი შეიძლება არ მომკლა შენ და ახლა პოპოჩხატრუსიკებიც ციარული არის პროგრესი აზეროサブჭუტა კამშირში ერთი იყო შესაცვლელი ერთი და არა ის რაც გააკეთეს ღმერთის დაშვა უნდა ყophileყო people-ი უNEAR-ადაგზე და ცხოვრების სტილისchon დაეტოვებინათ. ღმერთს უნდა ემუშავა და არ ადამიანებს, არ კიდე ადამიანებმა დაიწყეს ადამიანების რაღაცა გაбедნિયერება კაპიტალიზმით, ჯერ სოციალიზმით გაбедნિયერებდნენ, მერე კაპიტალიზმით. აღლა სოციალისტური ათეიზმი შეიცვალა კაპიტალისტური ათეიზმით. ორივე შემთხვევაში რომელი უფრო ციდია? აგელახეთ კაპიტალისტური ათეიზმა ხალხი რა დღეს ჩააგდო? საქართველოს მაგალითზე, აზერბაიჯანი, საშომხეთი და რუსეთის მაგალითზე. ნახეთ რა ხდება. აი ეს კომუნისტები გახსნენ კაპიტალისტები და ისე ისინი არ აგზლებენ მართლობას. პარლამენტშიც თავზეა კომუნისტური ნაბიჯებითmatched საქართველოსი და ასევე პუტინიც ათავეში იქით ბელორუსელიც არის, რამდენი ხანია ეგ არის, махნოსავით არის ისა, ლუკაშენკო, იქით ალიევია თურქი ოჯახით. არაფერი არ შეცვლილა ხალხnone. ეგ კომუნისტები გაკაპიტალისტდნენ და გადაყარეს ხალხი, გამოყარეს ქარხნებიდან, ფაბრიკებიდან თვითონ იყიდეს ესენი და ვისაც რა უნდა იმას დაუშვებენ. გადავთ რა რამდაგომარება არის? აი ეს გვინა კიდე ხલે პარლამენტი და რაღაცა მე აიჭიფესა საქართველოს დეპუტატი და პარლამენტი და საქართველოს დეპუტატობა აღარ გამიგიმე. საორი არის საქართველოს და დეპუტატი. ემსახურება მანქანა. ყავს ემოშამსახურე. ყავს მუღდელი, მაგათქონ მუღლები ემსახურებად კიდეთ ხო ხო უნდა აკურთხონ. და მოსახლეობა კიდე გადაყარეს, გადადენეს იქით სამუშეოზე და იქიდან ფულები გამოაგზავნეთ. და მოგვძვნიან თავისენებს ფოლებს თავRoboto საერთელ შევად. თვითონ ამ ლარებს შეტენის ახარ. რაღაც მოიწეს არა კომუნისტებმა ცხოვრება. დღეს ყოფილი საბჭოთა კავშირის სათავეში კომუნისტები არიან. მათი მამები რომლებიც ჯერ წოცხალია და შვილიები და შვილიშვილი აჰ რიქშით ganan. აი ისინი არიან და ერთ დროunda მაგას რო ყველაფერი გადაიყაროს. ამიტომ იდეოლოგია არ აქვს, არაფელი არ აქვს, ეკონომიკური ცხოვრება შეცვალეს. და იდეოლოგია ისევ საზღრულია. რა პროგრამით მოდიან საქართველოს იმ პარლამენტში? იცით? ცარიელი ფრაზები არის. აი რა იდეოლოგია გვაქვს ჩვენ საქართველოს? აი რას ვაშენებთ? ბერძელად თქვი, რა შეიძლება საქართველოს? რელიგია, ყულმეთი და მოდიала პარტიები, 400 პარტია, 60 რეგისტრირებული, ხალხი არის დაბნეული. არავინ არ იცის, ვინ რა პარტია არის. ચૂંટણીობა მიდის, ვინ დაждება, სკამზე და ძალოფლებას ვინ ახერხებს და ministrების პორტფელს ვინ ჩამოურიგებენ. ამაზე მეტის თელეამბა. მოსახლეობას არაფერი არ შეიძლება ხახმო გინდა ბიძინა მართავდეს ქვეყანას და გინდა გრიშა და გინდა შაქრო. არაფერი არ შეიძლება, არაგჯერათა. და არ გინდა ეს ყველა ნერვები შლა არის, შეიძლება ნერვები. გაუშვი რა როგორც არის ეს. ათ მინდა ეს ეს გაუთავებელი ტელევიზია არის, გამოთაყვანების სამსახურში დადგა ტელევიზია. ვინ შევა პარლამენტში? ვინ და აბა ეს განათლებულა თუ გავ რააზრი აქ მაგას. რა განათლება რა შეჭirdება депутатს მაინტერესებს ესეთი რა განათლება რაი პლატონი ხარ თუ რა სიმჭirdება შენ განათლება წერაკითხვა ხო ყველამ ვიცით კაცო რომელი განათლებაზეა ლაპარაკი თუ ბაზაკის რომანები უნდა ქონდეს საკითხული და ფრობერის თუ რა ვიცი постמודერნი და რა ამერ ხო იჭიდა ასეთი განათლებული კაცი პარლამენტში ბერძენიშვილი ხო ხო და მარშალ პოსტი საკითხული რა გააკეთა ხო ხო გუეჭიდა ჰეროდოტე პარლამენტში გუბაზა უქარხაშო ხმლების ხარხაში აი ეს რა გაგვიკეთა მაგან. ვერა და ისე ვიმაში ვივარ და განათლება და განათლება. იქნებ ეხლა შევცოლოთ განათლებელი ხალხი გავუშვოთ რა. არ მინდა ეს განათლებული ხალხმა პავი გამაძრო. არ მინდა რა განათლება და გვაკომპლექსა რა. განათლება გაქვს ეხლა რა. 5-6 სიტყვა ფრანგული, ინგლისური და ტუინი წაიღე. აი რა რომელი განათლებაზეა ლაპარაკი. ხო გვეჭდა ისტორიკოსი გვეჭდა პარლამენტში. ხო მხატვარიც გვეჭდა. რეჟისორიც გვეჭდა. რეჟისორი არ იყოს კანთარია? ბაგრატონი ჩამოვაлец ხო იყო პარტია მაგისი თახან მურაველი ეს არის თუ არის შიოლაშვილიც ხო ყავთ კაცო უწმენდესი და უნეტარესი ვეღარ გავიგე მაშინ რა ხდરાთ საქართველოს ხალხს თუ უჭირავს მე რე ამ საქართველოს ხალხს რო უჭირავს ფასიფიკატორებია თუ რაღაცეში მაგ ხელში არ უჭირავს ფალსიფიკატორები არიან ეგ ეცაილჭო ფალსიფიკატორები და არა ფასილიტატორები ფალსიფიკაციას ეწევიან აყალბებენ ჩვენი צარგებლობით ჩვენი უწინობით ჩვენი ინფანტილური ცნობერებით ვაქცინიან ზურსუკან კონტინენტია უნდა დამენერად რუსებთან ახლოს მივიდნენ ჩვენ ფეხებზე ვკიდივართ ამერიკელებსაც გერმანელც სულ ყველას სახელმწიფო დონეზე ესია მასღრათ ვართ აგდებული კი არ გეტყვის ინგლისელი აკა იმათ უჩვენ კავკასია ხო იცით რო დიდგანვე კავკასია ეს ვივენიყო და არაკნები ის არის ადგილი ეგზოტიკური ეს ევროაზია ის image აფრიკის კონტინენტი არის რა აფრიკა ვართ რა ჩვენ აფრიკელები ვართ უბრალოდ ტიპები არ დავივართ აი ესე უყურებს ეს ჩემი აზრი კი არ არის აი ესე უყურებენ ეგ აი ესეთი განწყობა მაქვს მაგათთან მოსალაპარაკებლად არასოდეს არ დავჭტები მე ესე კი ქართოლების ერთობლიობა აი პოლიტიკა ჯერ იმიტომ გამთავისუფლეთ რომ ეხლა კრემში დარბოდი და ეხლა ამ ვიღაცას სულელთან დარბი ხარ კი მაგრამ სად არის ჩვენი ინტელიგენცია სად არის ჩვენი საპატრიარკო თუ სულიერი ხალხი ყავს кайვა არხორცელი ვარგა ჩვენი არ სულიერი რაღაც გვიდა მაშინ ეს ამდენი ხორცელი დეფექტეანი მანდა და ეს სასულიერო ისინიც გულა გავჯოხოთ რადგვინდა ესა მარტო ჭამასმა რა ასეთ თანამედროვე ლოგიკის მიმედებები არ არის კანტელები რო კითხო უსმენენ კი არი ჭამარცხენოა ტელევიზია რამით არის დაკავებული შეიძლება აუყარავდნენ რა თქვა ვერაფერს ვერ გეტყვით არ შეიძლება ამის თქმა და მეორე 라უნდი იქნება გამოა მეორე ვერაფერს ვერ გეტყვით ertai gebe saparapotsquela თუთიხუშები ეს ჟურნალისტები შევარცხენე გამოდე ერთმა თქვი წატი შენ ამათ რეკლამა უკეთე კიდე ამ ભેყებიები თავები რო გამოდიან იქა დას ნათელაშვილი სახენახეთ ნათელაშვილი რო ლაპარაკობს ეს კაცი არის რობოტი ეს ფუტლე არი გაхта ეს კაცი ამ ასაკში სუ გამოთაყდა ეს კოსტუმში იმაში რო ვარი და აშრო გაწევს ხოლმე თავს მოიღერებს და პათხალიმობის ეს მაგლესი გამოხატულება ეს პათხალიმი და ამასთან ჟურნალისტები კითხوفსას უამს კაცო რიტორი შეიმეცენთ რო ეს კაცი დაბერდა პათხალიმობაში რა მამაცაღლობაში და გოთვარობაში აიშენა ყველაფერი მოიწყო მილიონერია ეს დაძაღლი დაგემშვიდობეთ. <laughs> გეთილშურულებით. <laughs>